მოდი ბაბუშთან, მოდი. აგე როგორი. აჰა. ეს არის ნიჩბისი, ჩემო მეგობრებო. ზემო ნიჩბისი, ნახეთ რა ხედები. აი. ამოვედი. აი ეს არის შენი ბრალი. ცოტა გულს გადავაყოლო. მერე რა თვეში ერთხელ როგორ უნდა მოახერხო? ძალიან მაგარი ადგილია რა. ეს ზემო ნიჩბისი არის სამოთხე რა. და მუხლები რატო? ხო და აგერ ეხლა კალათბურთელებში ვარ და სპორტსმენებში დამპატიჟეს ახალგაზრდებმა შემოევლო ჩემი თავი, უფრო სწორად ერთმა კარგმა ახალგაზრდამ, ჩემმა ბექუნამ ენაცვალოს ზაზა უკა და ნახეთ რა ხედებია ხალხო. შეხედეთ რა. სასწაული. სასწაული აგერ. ყველაფერი რაც საჭიროა. რა ვიცი, ვერ შეველი ამ ქალაქს რა. ეგ სხვავაში რაჭაში სახლი ჩამადგმევინა და მეტი არაფერი მინდა რა და რავი ხალხო რას ვაკეთებთ ამ ქალაქში. აი სულ გამკვირვებია რა. სულ გამკვირვებია. აბა ღმერთით იყავით ჩემო ძვირფასებო. განვიტვირთებ ეხლა. ახლა შეიძლება მუზამაც მომაკითხოს და ერთი ლექსიც გამოვაცხო. ხო და თქვენ კიდე მშვიდობა და ბედნიერება. გენაცვალეთ მე თქვენ. ბექუნას კიდე უღრმესი მადლობა. აჰა, უკეთესი სიუჟეტები რა უნდა გავაკეთო? აგერ გია ბაბუ. აი ბექუნა ამას შემოევლოს ჩემი თავი. ვენაცვალე ჩემ ბექუნას. და ბრავო, ბრავო. კაი ბიჭო. ხო. აგერ ავარჯიშებს ბიჭუნას. რა ვარი? ბიჭუნა არის. აბა, იტყვით ეხლა რომ 14 წლის არის? შენ თვითონაც ხო ატყობ სიმსუბუქეს უფრო. ა? იტყვით რომ 14 წლის არის? გენაცვალე მე რაჭულ გენებში. ასე ჩემო ძვირფასებო. აგერ მამა. ნახე, მარცხენა ხელი ნიჭიერი გაქვს, პროსტა არ ვარჯიშობ. ივარჯიშებს კაცო, ესე უცებ ხო არ იმას იზავს. ივარჯიშებს აბა. მოკლედ ასე დღეში ვარ დღეს ჩემო ძვირფასებო. არა..